თეო, იცი რა მეკითხე რა? აი ხა დღეს ხונה გავისოთ რაღაცნაირ ამბებს. და მე წავიკითხე და მივხვდი ერთ რაღაცას რა. აბარას. შენ ყოფილხარ ყველაზე უგულო და ცივი ადამიანი. რა ნახე ეგეთი? რა ნახე და გეტყვი ხა? ახალი კლევების თანახმად შემო თეო. შეყვარებული ადამიანები ადვილად იმატებენ წონაში. ესე იგი, ფაქტურად რაც უფრო უყვარს წყვილს ერთმანეთი, მით უფრო როგორ თქვა, ფუმფულდებია. მოიცა რა გინდა ეხლა თქვა რომ შეყვარებული არ ვარ? მე გარ ვიცი, შენ თუ გახსოვ შე რომ მოხვდი ჩვენთან, ჩვენ კონტრაქტი დავდით რომ მე შენ არადროს კითხავდი პირად ცხოვრებაზე. ანუ მე ეს არის, მე ეს არის, მაგრამ მინდა ვიცი რომ ეგრე გამოიყურებდი. მე რაზე დავფიქრდი, იცი? ესე იგი, წყვილიდან ერთ-ერთი თუ იმატებს ზონაში, ესე იგი ლოგიკურად მეორე უნდა იეჭვიანოს, ხო? ნუ ამ პლევს თუ გავყოფით ეგრე გამოდის. ნუ ნახე, თუ გინდა რომ შენ საყვარელ ადამიანს სიყვარული დაუნტკიცო, უნდა გასუქდე. ეგ არის ახალი ტენდენციაა. ისე ადრე ქალისთვის გმირობებს ჩადიოდნენ, ომში მიდიოდნენ და ეხლა როგორი მარტივია, ხო? რაღაც უნდა გასუქდე და ვсё. და მარტივია ყველაფერი. დამეგნე ტროას ამბის მე შვენერი ჰელენას ამბის მარგეუნები დაუბერდი რა. ნახე როგორ ლაპარაკობ უკვე. აი ტროა. აი. სიმარტივეზე გამახსენა თეო სხვათა შორის. ნახე კიდე ახალი კლება. უკვე საკმაოდ დიდი ხანია რაც მეცნიერები მუშაობენ აბზე, რომელსაც ვარჯიშის ჩანაცვლება შეუძლია. ანუ რა ხდება გეტყვი ხა? ესე იგი არ ვარჯიშო, უბრალოდ სვავ აბებს და ძალიან მაგარ ფორმაში ხარ ძმაო. ძალიან. რანაირად ეგ? ეხა ესე ზუსტად არ ვიცი მე, ხა არ ჩავღრმავები ვარ, მაგრამ ერთი რამე ვიცი, რომ დაახლოებით რომელი ანალოგი მოგიყვანო ეხა. აი, ცოტა ბიოგრაფიავით ტიპია რა. ოღონდ ყველა კუნთისთვის, ერთისთვის კი არა, ყველა კუნთისთვის. მე რა მგონია, იცი, შეიძლება თვითონ აბი არის მძიმე, ალბათ 10 კილოგრამი მაინც. და ძალაუდნებურად გევარჯიშებ. ხო, არის გამორიცხული, ხა ისე წავიდა მეცნიერება და ტექნიკა ყველაფერი, რომ შეიძლება მართლა უზარმაზარი აბი, ჯერ ხელით წევ, მერე ფეხით წევ, მერე ეს ზურგით ბაკავიკებს უეცხიან, მაგას გივითარებ და ხო რა, ბოლოს ჯანზე ხო. ого დალების გამო კი არა მარტო აწების გამოც რა ასე შეიძლება ეგრე ისე მე ქართველების ამბავი რა ვიცი ალბათ იმდენ ნაფს დავლევთ რომ დასკდება კუნთები ქართველების ამბავი რა ვიცით ხა ეს სიტყვა გამოიყენო ბჭყალებში პერედოზი მოგვიდა შენ ხო უკიდურესობების ქვეყანა ვარ რა აი კიდე ერთი საინტერესო ნიუსი უნდა გადაგაცნო მე შენ და რა თქმა უნდა ჩვენ მაყურებელს იაპონიაში დათვებისგან თავ დასაცავად საფთხობელა რობოტ მგლებს ამონტაჟებენ მინდა გითხრა. რა საინტერესო, აი მე მაქვს მაგარი იდეა მაგალითად. რო შევქნათ რობოტი მეცხვარე ძაღლები და მე მივყიდოთ იაპონიას. თან ხოდა შევის მინდა გითხრა რომ იქაო ძველი ბიჭები, იმათაც ყო ხა ძველი ბიჭები, ანუ იაკუძები ხარზე უკვე ეხატავენ რობოტ მგლებს. ეგ არის იქაური ტენდენცია რა. ძალიან წინ არიან კი ვერაფერს იტყვი. კაი, შემდეგი ძალიან საინტერესო ამბავია. ბრიტანეთის საბჭომ საფლავის მოწესრიგებასთან დაკავშირებით გამაფრთხილებელი წერილი ყურადღებით. ყურადღებით. 8 თვის წინ გარდაცვლილ ქალს მიწერა. აი, ეს რუბრიკა როგორ მიყვარს, იცი? აი, სულ უფრო და უფრო წმუნდები, რომ მარტო ჩვენ არ ცხოვრობთ საგიჟეთში. რა მომერე მოწესრიგა? ვერა. ვერა. ეს კი არ არის გასო აქ როგორიც რომ ფირმაში ყველაფერი გვარდა რაღაცები იქაც არ გვარდა იქაც არ არის ალბათ საერთოდ ვერ ნახე ინვენტარი შეიძლება აი გადავიდეთ სხვა კონტინენტში და გეტყვი რომ ავსტრალიაში 10 მილიონი წლის ობობას ნამარხი აღმოაჩინეს რომელიც ზომაში თანამედროვე სახეობაზე თეო 5ჯერ დიდია აი 5ჯერ მეტად ვიკივლებდი ეგრო დამენახა და გავიქცეოდი ხო ხა წარმოიდგინე რა 1000 რომ ალაგებ და ობა რომ ესე გეჩხუბება რომ ნუ მიგრევ, კაცო, სახს და რომ მოგზდებს. ფიშინ ნაგური ის ისე. იმითა. ო, მე. მოდი რა მორჩეთ რა იყოს. მაგრამ ჩემი ბავშვების ოცნება იყო, რომ ჩემთვის ობობას ეკვინა და მე სპაიდერმენი ყოფილიყავ. უბრალოდ ქვეყანა არ მიწყობს ხელს. აქ რო გიგვინოს ობობა, აი ესეთი სახლები არ გვაქვს ჩვენ, რომ ეგრევე ძალიან დაბლა იქნება. ხაი პლეხანოვზე სად უნდა გაიქცე გეხვეწე. აზრი არა. ნუ, აი. ძალიან დიდი მადლობა თეო. საკმაოდ საინტერესო ამბები იყო და შენი თქმის არიყოს. ეს არის ჩვენთვის თერაპია. იმიტომ რომ როცა ვიგეთ ისეთ სიგიჟეებს, რომელსაც აქ ვკითხულობთ, მე ხვდებით რომ მარტო ჩვენ არ გავგიჟებულა. მადლობა თეო.